Ես ասել եմ, որ չնա փաստ։ Ահա, ատամ նախսի դա փաստ։ Մաղրամ ջան դա փաստ։ Շրաֆ
Hadi eşme kapıyı yarıla buradı. Buradı mı ama diyor çöntem sen azı ama diyor sayıdan kaçırdı. Ama ben sana kalma hadi rakam diyor sen yana bu hale. Tamam gene rakam şart mıydı? Karabız barabası kavraz devada palas da uçucu. Bu ne bizim barabın görür buradı. Ama da
პატარო აბოთხარი და სამჯერ ვიკრებს პექსპექს. ორმო შეგოფროები ჩაყარე, მიწა დააყარე, მარილი მოაყარე, კარგად მოსწე, წადი და დაიძინე, ძილითა მორმოში ამოვა პატარა ხე, რომელიც ფოთლების ნაცვლად ოქროს ფულებს გამოისხან. ხუი! წავიდეთ ბაზილიო, ჩვენი არაჩენა და არც საჭიროა. Thank you.
გარჩევათ? ორი, რატომ? მე ვაშის. არავის არ მიიჩენ. თუ არ ქონია მათემატიკის ნიჭი, შევდო პარკში. ატომო, მე ვარ მოკარი. Thank you.
მე მენაში ვარ. შამპურარი ძუბელებით მოვაჭრი. ამგავით რა დაბარიდანო? სინიო, აქ მუცლის კრევა გაწუხე. ხარკილები იოფიანება, ხარკილის გავა. შემიძლია შამპურარის შეშამისვამ ძუბელი. შანდავა, არ მიაჩერე ძუბელები. ნაჭვის ჩამერი და ადი. სინიო, დიდი მადლობა. ერთ საიდუმლოდ გარდაცო. ყველა ხოლოდ ერთი საიდუმლოა და ხოლოდ ის მინდა ვიცოდე. დანარჩენი ფეხებზე ვკიდია. შინიო, თუ მომიდა მე ერთი საიდუმლო გავაცო. შემოუსო ყველაზეულება. ვის ხარი, ჩქარაზი ხარი, რა გითხრა და ვდილა. აღარ ჩამოემდენია ჩვენ ხოს, არ ვუბობა და მიატოა რა გინდა ისო. შერაულა მოცემე მე ვარ ის კაცი მე აკვა გოლოდე ფიმამა დავწერი გულის ჭირა შევეძრები ბამხებს და ხოლმე რომ გულ ხოლმე გასამეთო მე უნდა მომდე Thank you.
ხალხი.